აპრილის დღეებია, დაიწყეთ 31 მარტიდან, აგერეთ 9 აპრილი დადგება ორ დღეში. თითქოს ეს ყველაფერი რამდენჯერმე, არა ერთჯერად, რამდენჯერმე გავიარეთ, რა გახდა ასეთი შეუსწავლელი და გაუთვალისწინებელი გაკვეთილი საქართველოს ხელისუფლებებისათვის, რადგან საზოგადოებისთვის, როგორც ჩანს, ეს გაკვეთილი არის ათანადოდ გამოტანილი და დღეს რამდენიმე თაობის წარმომადგენელი საუბრობდა ჩვენსავე ეთერში, რომ ერთი მხრივ თითქოს მოულოდნელი იყო იმ ახალგაზრდა თაობის ესეთი მძაფრი და მასშტაბური რეაქცია, მაგრამ სხვაგვარად წარმოუდგენელიც იყო, როცა ქართული საზოგადოება ერი იაზრებს იმას, რომ ექსტენციალური საფრთხე ემუქრება მის თავისუფლებას, მის სუვერენიტეტს. დავიწყოთ აი ამ ბოლო თითქოს მოულოდნელი, მაგრამ მაინც სიურპრიზით ყველასთვის. რა არის ეს? მართლა ზვაბანკია სასოწარკვეთილების გამოხატვა თუ იმ მასშტაბის თვითდაჯერებულობა ან იძულება საგარეო ფაქტორების გათვალისწინებით, რის გამოც რუსული კანონი კვლავ აქტუალური გახდა ქართული პოლიტიკისთვის? ქალბატონ ლეო, თქვენი დავიწყოთ. მოგესალმებით, ესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. თქვენ იკითხეთ, რატომ ვერ გამოიტანა ხელისუფლებამ გაკვეთილები, უკეთ რაოცაიდან უნდა გამოეტანა გაკვეთილები. დღეს ვინ ჩვენს ხელისუფლებაშია, სად გინახავთ, რომელ ეტაპზე ამ ქვეყნის ისტორიაში ბოლოს 10 წლის განმავლობაში, რომ რამისთვის უბრძოლია, სადმე ყოფილა, სადაც სახელმწიფოებრივი და ეროვნული ინტერესების დაცვა ხდებოდა. მათ არანაირი გაკვეთილები არ მიუღიათ, არანაირი გამოცდილება არ აქვთ. ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც უბრალოდ საიდან მოვიდა, არ ვიცით, თუ დავესესხებით ბატონ ბიძინას გადირექტორებული ლიფტიორია ბევრი მათგანი ან რაღაცა ასეთი, მე არ ვუტრირებ თვითონ ასეთ ამბობს, ის არის ეს ერთი. და მეორე, ამიტომ მათ აბსოლუტურად არ აქვთ მგრძნობელობა იმაზე, რას განიცდის ერი, როდესაც დგება სწორედ ეგზისტენციალური საფრთხე ეროვნული ინტერესების წინაშე. სწორედ ამიტომ არის, რომ მათი განცხადებები, მათი ქმედებები ჩვენთვის და საზოგადოების დიდი ნაწილისათვის დგება კითხვის ნიშნის ქვეშ. და სულ აი ახლაც ვსაუბრობთ ამაზე, რა არის ეს ვაბანკია, თავდაჯერებულობა თუ რა არის. მათ უბრალოდ არ აქვთ ამათთან ამ ყველა ფერთან დაკავშირებით არანაირი მგრძნობელობა. და გარდა ამისა არსებობს ბევრი სხვა მომენტი, არის ვალდებულებები, რომელიც არსებობს ვალდებულებები ბატონ ბიძინა ივანიშვილისთვის, სწორედ რომლის ზემოთაც ალბათ არის მხოლოდ კრემლი და რასაც ის ანგარიშს უწევს. და ეს ფაქტორი რასაკვირველია მნიშვნელოვანია. ბევრი რამ განაპირობებს ამას. ერთი, რომ თუ გადავხედავთ ახლა ამ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს და რუსულ კანონს უკავშირდება, დაწყებული იქიდან, რომ შარშანაც ერთი წლის წინ პარალელური პროცესები მიდიოდა, ხო, დაუშვათ ცენტრალური აზიის ქვეყნებშიც ჩვენთან რუსულ კანონთან დაკავშირებით, ეხლაც იგივე გზას გადის ცენტრალური ყირგიზეთმა მიიღო უკვე, ჩვენც ეხლა აი უკვე დაინიცირეს კანონი. ცხადია, რომ ეს ყველაფერი არის ერთი ჯაჭვის, ასე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილი და პივანიშვილი ასრულებს თავის ვალდებულებებს. Ну ახლა დანარჩენებზე საუბარი ალბათ სრულად ზედმეტია, ხო, მდინარაძე და სხვებს რა დამოკიდებულება აქვთ? მათ არჩევანი არა აქვთ უბრალოდ, მე ვფიქრობ, იმ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ უკვე, რომ საკუთარ თავს არჩევანი არ დაუტოვებს. რო ნახეთ ჩვენ ფრაგმენტები, ნათქვამი აქვთ, რომ არავითარ შემთხვევაში ეს უკან არ დაბრუნდება ამ ორ ადამიანს, კობახიძეს და მდინარაძეს, ყოველ შემთხვევაში რაც ჩვენ გვახსოვს. და ახლა ისე აბრუნებენ, რომ ამ საკუთარ თავს ისე ხაზავენ, ხო, საზოგადოების წინაშე. არანაირი თავმოყარეობა, არანაირი თამასა საკუთარი თავისთვის, რაღაც ხომ უნდა პოლიტიკაში თუ გინდა ყოფნა, ან რაღაც ამბიცია გაქვს, უნდა საკუთარი შვილის წინაშე გაქვს რაღაცა ვალდებულებები მორალური, ხომ?
ასეთი რამე, რომ შენ რომ თქვი გუშინ, რომ ამას არ გავაკეთებდო, დღეს ამას აკეთებ. ხომ ეს ხომ ძალიან სერიოზული პრობლემაა პოლიტიკოსთვის. ესე არაფერი არ არსებობს გარდა იმისი, რომ მათ უთხრან დააკეთე ასე. ბატონ ივანიშვილს აკვალდებულებები პუტინის წინაშე, ხო ამ ყველას დანარჩენს აკვალდებულებები მხოლოდ ივანიშვილის წინაშე, საზოგადოება, საკუთარი ოჯახი, შვილები და ასე შემდეგ, ეს ის კატეგორია მათ წინაშე მორალური ვალდებულება, ეს ის კატეგორიებია, რომლითაც სამწუხაროდ მათთან, ხო, მათთან მიმართებაში კატეგორია ივანიშვილია, მათი ხედვით. კი, კი, ასეა ნამდვილად, როგორც ჩანს მაინც და მაინც არც თვითგადარჩენის ინსტინქტები არ მოქმედებს კარგად, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში რაღაცა გზებს დაიტოვებდნენ, მაგრამ ამასაც ვეხედავ, რომ ასე იყოს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რატომ არა ამ კანონს, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რომ ამ კანონიდან ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის დაკარგვამდე არის ერთი ნაბიჯი. ამიტომ არის ეს კანონი რუსული და არავის რუსეთის გარდა ინტერესი, რომ საქართველოს დაკარგოს თავისი დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი არ აქვს, იმიტომ რომ ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, ევროინტეგრაციის გზა, ევროკავშირის წევრები გახლავთ აბსოლუტურად სუვერენული დამოუკიდებელი ძლიერი სახელმწიფოები და შესაბამისად ერთადერთი რუსეთის ინტერესია, რომ მას ყავდეს სატელიტები გარშემო და შექმნას ახალი პროექტი პოსტსაბჭოთა სივრცეზე, რომ განსხვავებით იმისაგან, თუ იქ რაღაცა იდეოლოგია იყო კომუნიზმი, აქ უნდა იყოს რელიგიური ნაციონალიზმი დაახლოებით, აი ამ მე გულისხმობ იმ ტენდენციებს, რაც არის ახლა. ამ სურათში ჯდება რუსული კანონი. ამ სურათში ჯდება აბსოლუტურად რუსული კანონი. ეს კანონი ყველასთვის მიუღებელია, ყველა ჩვენი პარტნიორისათვის, ეს კანონი მისაღებია მხოლოდ რუსეთისათვის და ეს დაადასტურა პესკოვმა, რომელიც არის პუტინის, ასე ვთქვათ, სპიკერია, მარტივად რომ ვთქვა.